ვაზობთ თავისი სურვილის სამეფრო მატრასი კონკრეტული მატრასის დამზადება თუ რამე აქ მას გულში რომ კონკრეტული მოდელი და კონკრეტული ფორმა გონდეს მის მატრასს დაუმზადებთ რა თქმა უნდა და რას ყველაზე მთავარია თქვენს მიერ არჩეულ მატრასს თქვენთვის სასურველ ზომაზე ავაწყობთ თქვენს თვალწინ რათა იყოს დარწმუნებული რას ყიდულობთ და რამიგან სახში არა, ну ძალიან მნიშვნელოვანია ბაჩო რა, ძალიან მნიშვნელოვანი და თან რაღაცნაირად ორგანიზმიც ხო განახობს, იმიტომ რომ არ ქონია შემთხვევა სასტუმროში რომ მიდიხარ და ზოგ სასტუმროში ერგები, ზოგში ვერ. თავისთავად, ძილს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მოკლედ, ჩემო ძვირფასებო, ახლა რეკლამაზე უნდა გავიდეთ და რეკლამის მერე ძალიან მალე დაგიბრუნდებით დაგვანოთ. აი თუ არ დავბრუნდეთ პირდაპირ ეთერში მე და ხატია და კიდევ ერთხელ მოგესალმებით ვინც ახლა შემოგვიერთდით და მე მგონი რომ ჩვენი მაყურებლისთვის უსაყვარლესი რუბრიკის დროც დადგა რომელი ერთის ჩემო ბაჩო რომელი ერთის და იმ ერთ-ერთის რომელსაც ჩვენი გოგოლა წარადგენს ხოლმე და ეწევა ძალიან საინტერესო ადამიანებს მათ სახლში კვაცნობს როგორც ინტერიერს, ექსტერიერს და რაც ყველაზე მთავარია, ჩვენ არაოფიციალურ გარემოში და ახლიდან შევიცნობთ ხოლმე მის ასე ვთქვათ, სტუმრებსა თუ მასპინძლებს. და რამდენ ისტორიას ვიგებთ ამ ადამიანზე, იმიტომ რომ რაღაცა თითოეულ ნივს ხო თავის ისტორია აქ იქ ფოტოებს გვათვალიერებინებს და მოკლედ გოგოლას გიტოვებთ, ეს ის შემთხვევაა ბაჩო, როცა მართლაც არ ვიცი ვის ეს სტუმრო გოგოლა და მეც ესე დიდი ინტერესით უნდა ჩავოჯდე ხა ტელევიზორს და ვუყურო. ჩვენო ძვირფასება, ჩვენ გემშვიდობებით, გემშვიდობებით უსტად 6 დღით, იმიტომ რომ შაბათ დილას დილის ლაივი ისევ ბაჩო კაჯაიასთან და ხატიასთან და ჩვენს არაჩვეულებრივ თანაწამყვანებთან და შემოგერთებით ჩვენ ახლა წავიდეთ და დავიწყოთ მუშაობა, რომ ძალიან საინტერესო ამბები მოგიმზადოთ მომავალ შაბათამდე. ნახოთ გოგოლას სახლები. მოვედით ბაგებში, რადგან ძალიან საინტერესო სახლი უნდა დაგათვალიერებინოთ. ამ სახლის მასპინძელი განათლებით ფიზიკოსია. ცოტა ხანი მასწავლებელიც კი იყო. 80-იანი წლებიდან ალტერნატიული მუსიკის ჯგუფებსაც კი დაუკავშირა თავისი ბედი. და ამ პერიოდში დაიწყო ლექსების წერა. მისი პოეზია სატირული ხასიათისაა, ეპატაჟური ელემენტებით. დღევანდელი ჩვენი მასპინძელია კოტე ყუბანეიშვილი. წავა კოტე, გამარჯობა, შეიძლება? ძალიან მიხარია, რომ დამითმედრო და გამიღე კარი. კოტე, მოდი დავიწყოთ ამ სახლიდან. რამდენი ხანია, რაც ამ სახლში ცხოვრობ? ამ სახლში ცხოვრობ მე დაახლოებით 80 უკვე კაი 25 წელიწადია. ეს სახლი აი იმ პერიოდში გაუგებარი პერიოდი რო იყო. იმ პერიოდში რაღაცნაირად ეს დარჩა მეც რაღაცა ჩემი ვერის ბინა გაიყიდა და ნანას ჰქონდა ეს სახლი, რაღაცნაირად აქ ის იყო და სოფელი იყო ეს, რაღაცა გარშემო არაფერი არ იყო. მე და ნანამ ძალიან ბევრი ვიზრუნეთ, რომ აი ეს დღევანდელობამდე ეს მეორე სახლი ჩემი ოთახი. მერე ავად ხო დამთვალიერებელი? ავად, რა თქმა უნდა. ხოდა ეს ორსართულიანი თუ აი სამსართულიანი, მე ეს ამდენი ბიბლიოთეკა ის რაღაცები მამაჩემის ნამუშევრები სადღაც ხო უნდა წამეღო. ეს არის ჩემთვის მაგალითად დილას შემიძლია გამოვიდე და ვინარჩუნებ მაქსიმალურად რაღაცა იმას, რომ აი ეს რაღაცა არალოკით ხურმა. არალოკიც ხონია, პროცეულიც ხონია, მე მაგიდაზე შევამჩნია ძალიან ბევრი კონცერტი. ამ თავარია, აი ქარი კომში, აი ეს ბალია, რომელიც დაჟე ის არა ქვია, ის დავრგეთ, მაგნოლია. არა, მაგარია. თავიდან кайხანე არისდებოდა და მე უცებ ამოყარ, აი პროცეულიც გამოვიდა. გამარჯობა, თქალბატონო ნანა, როგორ ძანდებით? კარგად თქვენ?
როგორც ყოველთვის არაჩვეულებრივად გამოიყურებით. ანუ თქვენ უვლით ხო ამ ყველაფერს? ხო, მე ვლი და ესე არაფერი არ გამშვიდებს, როგორც ბაღის მოვლა. ყველა ბუჩქი და ყველა ხე ბავშვები ვიდრე მიყვარს. მაინტერესებს, როგორია კოტე სახლში? კოტე სახლში არის, რა ვიცი, კარგი ძალიან. მეხმარება ძალიან. ერთად ვაკეთებს მოკეთ ყველაფერს. ლექსებს ერთად არ წერთ, მაგრამ ბეჭდავ მე. ბეჭდავთ თქვენ? კი. კაი, შევიდეთ თქვენ სახლში. ძალიან ბევრი საინტერესო ნივთებია, ბევრი ნახატები და მინდა ამ ნახატების შესახებ მომიყვეთ. ეს არის ისიც როგორ პერიოდში გაკეთებული. აქ ეხა ძალიან პატარა ნაწილი მოკე კედელი ზე რამდენიც დაეტეოდა და მე ძირითადად ნანა ანაწილებს. ნანა არის სახლის დირექტორი. ბუნებრივად დიზაინერი. არა, მე ვენდობი რა ნანას გემოვნებას. აი, ჩემი ლექსებიც რაღაც მაგალითად თქვათ 10 წელს ვიცემ, 10 წელი დავწერეთ დღეს აი რომელი ვიცეთ თან ამონბეჭდავიც ნანა და მაისურის დამბეჭდავიც და რატო ვიზახი ეს ნახატები არის იმ პერიოდში გაკეთებული, როცა არ იყო ციფრული ბეჭდვა და მამაჩემი იყო გრაფიკის კათედრის გამგე აკადემიაში. იმ პერიოდში მე მახსოვს ეს იჯდა და ეს ყველაფერს ამ ლინოგრაფი და ვაჟა-ფშაველაზე მუშაობდა. ვაჟა-ფშაველას სამი პოემა აქვს დასურათებული და წიგნიც არის გამოცემული. და პორტრეტებს ხატავდე, ხო, ძირითადად? პორტრეტებს არ ხატავდი, პორტრეტების სერია აქვს უბრალოდ, აი თავისი მეგობრების. და მე მთელი მწერლები მამაჩემის დახატული არ არის. ხო, რაღაცა. სკოლებშია. ვაჟა-ფშაველას სხვანაირი. აი ეს არის ვაჟა-ფშაველას აი ეს პერიოდიდან, ეს არის ლინოგრაფიურები. და რომელიც სპეციალურად ამაზე დაანთქია, ეს არის მაგის სადოქტორო დისერტაცია იყო და რომელიც მე გამოიფინა იმ პერიოდში ნიუ-იორკში, გლაზგოში, იმაში სხვა. თვითონ აკეთებდა ამ ფერებსაც, აი თვითონ აი საქართველოს ის არის, აი ვარძია მაგალითად, სვანეთი. ამას ქვია პოემა ქვაშ. ეს არის ცალკე ალბომი, არის 24 ნახატია სხვადასხვა იმებს, დასავლეთ საქართველო, აღმოსავლეთ საქართველო, ისინი აი ეს ალუნდა ქეთელაური და ისინი აქ იყო გამოცემული თავის ალბომით ვახტანგ ბერიძის წინა სიტყვაობით სამენაზე რაღაცა. Ну აი ესეთი გაქრა ეს ყველაფერი როგორც სიზმარი დარჩა ჩემთან აყრია. წერი არ ვიცი მუზეუმს უნდა გადავცე თუ რას უნდა გადავცე თუ რა უნდა ვქნან მე თვითონ როგორ მოვარო ამას ეხა წულუკიანს არ მინდა რომ ეს ყველაფერი ან რაღაცა ამ სიტუაციაში მოხდეს, იმიტომ რომ თვითონ მამაჩემიც არანაირად ეხლა არ ემსახურებდა ამ რაღაცა ვიღაც ვიგინდარების იმას. მეც რაღაცა ჩემ თავზე ვერ ვიღებ, იმიტომ რომ არა ვარ პროფესიით მხატვარი და რაღაც ლიტერატურას რო ეკუთვნოდეს და ეხლა მამაჩემი რო მიხეილ ჯავახიშვილი ყოფილიყო და ესა უფრო ავიღებდი ჩემ თავზე, რომ აი მე მივხედავ მეც ლიტერატორი ვარ, მაგრამ ეს მხატვარი და დიზაინერი არ ვიცი თქვათ აი როგორ რომელ გამომცემლობას გამოვაცემინო. უბრალოდ რაღაცა წკინს, რომ ეს ადამიანმა მთელი ცხოვრება შეალია აი ამ საქმეს, ამის ჯერო და ამის წამდა, აი ამ ქართული მას ქართული ამბანი აქვს დახატული, რაღაცა შრიფტებიც მამაჩემის არის, მაგრამ აი სახელი თეიმურაზ ყუბანეიშვილი რაღაცნაირად ადრესუ ყველა გაზეთში და იმაში დღეს რაღაცა გამქრალია და ეს რაღაცა უსამართლობა რაღაცნაირად ქვეცნობიერად მინდა რომ აღვადგინო ეხლა მე. აი მამაჩემი და დედაჩემი. აი ნახე მამაჩემი და დედაჩემი მე ჩემ დროს. აი ალამაზი ქალბატონია დედა. აი ბაბუა ჩემი და ბებია ჩემი იმაში ილიაობას ატარებენ ელო ანდრონიკაშვილი და შალვა დადიანი და ისინი კახეთში ატარებენ ილიაობას. ეს ნანას ნათესაობა თარხანმოურავები. მაინტერესებს როგორ უკნოთ, იმიტომ რომ არავის არ უნდა ხიხართ ამ ამპლუაში და შეგიძლია რომ ამიტომ იკრა.
მეში თაყოფნა კარგო ოცნება გადამეცა ოცნების დედოფალო ოცნება ჩემი დღესა ოხ როგორ მიყვარს წვიმის წვეთები გალამაზია წვიმა როცა ოცნება დამწვავს ვიწვები და როცა გული მტკიო ზაფხულის დროა ამინდებია თბილი თევზები ხტიან ლურჯად ლივებ ზღვა მართლა არ მეგონათ უკრავდი და მღეროდი იცი ხშირად უკრავს ხოლმე კოტე და კი ძალიან უყვარს ეხა პიანინო აჩუქეს ეს და აი ამას ადრე გიტარაზე ისე რა სიმართლე რომ გითხრა ნანას არ მოსწონს ჩემი პიანინოზე დაკვრა და თუ კლავიშინზე და უშენია გიტარაზე მართლაც ამბობს არ მოგწონს არა გიტარაზე უფრო კარგად უკრავს. პიანინოზე პრინციპში ეხა სწავლობს. კი ასევე დაბა გიტარაზე და გამიკრას და შევადარო. შეგიკერავ აბრეშუმის კაბებსა. ჩაგიკოცე მაგაჟუჟა თვალსა. შეეშხი გარდიმანდიც გავხდები. თუ სხვა გიყვარს წყალშიც გადავარდები. სულეა მაკალო. გალამაზი ხარო შენი ეშხი დავტკდები და წყალში გადავარდები სოეა ხალო ავადავარავადა მოდი სანახავადა მაგეთვალებს ვენას ვალე აქი მოვას დავიბერალე მოვალე სანახავადა ჯირიმე შენი ჯირიმე განამე შენი თვალები მომწუნს განამე შენი თუ შევიმხიბლავს მე პროსტა შენი დილი ხორიმა ეგრე ლამაზი თვალები მომგა ბრავო მართლა გაგიჟებული ვარ. არ ვიცოდი თუ ესე კარგად უკრავდი და ასე კარგად თუ მღეროდი. არა, სადღაც ვერაც უკრავდი. იმაზე მეტად საინტერესო ადამიანი ყოფილა, ვიდრე კიდე მეკონა. დიდი მადლობა. თბილისი იყო ადრე ეს პერფორმანსის ქალაქია, გესმის და ეს რაღაცა ერთმანეთს ხვდებოდი და მართალია სამზარეულოებში და სადღაც ეზოებში თუ რაღაცა ადგილებში, მაგრამ აი ხვდებოდა, რა ხვდებოდა და მეორე დღეს იყო ამის გარჩევა და იგივე სიმღერები რაც ტელევიზორში უკანასკნელი მე ფაიტონი და როგორ შეიძლება და ერთ და იგივე ნაირად გემღერა და ყოველი შეკრება იყო რაღაცა საოცარი ზეიმი იყო. გავიდეთ ზევით. ეს არის თქვენი სამუშაო სივრცე. ეს არის ჩემი სამუშაო სივრცე დაახლოებით. პროფესორი ციგნებია, ვაიმე. პროფესორი ის არის, რა ქვია, ინსპირაციის წყაროა, გესმის, აი მე არ ვიცი ხა ზუსტად რომელს ავიღებ ან რომელი, მაგრამ სულ ყველა ვიცი სადამაკნაყი, სადამაკნაშონი, ვის არ ვინ მათხო, ვინ მათ ვინ მომცა, ვინ მაჩუკა. აი ეს მაგალითად, აი ამერიკელი პოეტი. აი ეს ერთი ლექსია. ვიღასას შეუძლია გინა პოემა დაუძახოს, გინა ის აი რაღაც პროზაც არის, აი კაი. ეს როგორი ფრანგული აივანი ქონიათ? ხო, ეს აი ბებია ჩემის ძველი საწოლიდან შუაში. მართლა ჩავაჩხირეთ ხო? და რაღაცა, ნუ აი ეკლექტიკაა, მაგრამ ნუ რაღაცნაირად ის არის და აი ვიქმნით იმ იმასო. სიფთეს და იმ გარემოს, რომელშიც თქვენ გსიამოვნებთ. კოტე, გიყვარს სახში ყოფნა? რა თქმა უნდა, ესეც სახში ყოფნა და ამ ციგნებთან და იმასთან აქ არის ჩემი სული თუ რაღაცა. დავბერდიეთ ყოველ შემთხვევაში. მე შეგიყვარს სახში ყოფნა. რა არის თქვენთვის სახლი? სახლი არის ეს, რაც ის ადგილი, სადაც შენ ბრუნდები და სადაც შენ გელოდებია. ამ ქვეყანაზე რომ ითარეშო, გჭირდება სუფთა საპირფარეშო. დარჩინორჩი.
Darchi da aes ari zveli ragatsebi, ai chemi aes, nakhe oboli. Oboli. Es 7 iqo da pasi 1 zasi, pasi 1 6 ra. კოტე, ესენი შენი ლექსებია, ხო? ესენი ჩემი ლექსებია, რომელიც რაღაც არც ერთმა მაღაზიამ არ მიიღო და მომიტანა უკან. აი რა ეტყობა აბიძინენიე რო აწერია, იმიტომ, ხო და ამიტომ ამიტომ კი, რა თქმა უნდა. მადლობა დიდი. მაგისთვის არის წამოვიღე რომ რაღაცნაირად ეს კითხულამდე უნდა მივიდეს ციგნი რა და მე მკითხველი თვითონ გადაწყვეტავს, კარგია, მოეწონას, წაიკითხავს თუ არა და გადადებს რა. მოკლედ მე არ ვაპირებ აქედან წასვლას თუ არ წამიკითხავ ერთ ლექსს. ჩემი სამშობლო ქართული ენა, ენა მთისა და ენა ველისა, ვით შემოდგომის ფოთლების ცვენა, წყობრი ლექსივით რუსთაველისა, სიხარული თუ სრემლების დენა, თუ მოღერება კოხთა ყელისა, და უსასრულო ტკივილის თმენა, გასახარებლად საყვარელისა, არ გაგონილი ჯერ არსა თმენით, ხანჯურ ღმულშია, ხანცას ასწდება, რა არითქმება ასეთი ენით, რადგან სიჩუმის დროსაც არ წყდება, გაჟღენთილია სიცოცხლის წმენით და თუ მოუნდა ზესას ასწდება, ზოგჯერ კი ისე მოგხიბლავს კბენით, მთელი კაიფი გაგიქარწყლდება, საქართველოში ჯერ კიდევ ბნელა, ეს ხომ ამჯერად უკვე დადგინდა და ჩვენ ენაში ვარსებობთ ყველა, თუმც დაჯერება ამის არ გვინდა. ძალიან დიდი მადლობა, კოტე. ძალიან მიხარია, რომ იყავი დღევანდელი ჩემი რუბრიკის სტუმარი და ძალიან საინტერესო ადამიანი ხარ. ძალიან დიდ პატივს გცემ და მინდა იყო ბედნიერი, ჯანმრთელი და გვანებირებდე ყოველთვის. რა შეიძლება ეს მოისმინო შენაირი ლამაზი ადამიანისგან მოისმინო ესეთი კომპლიმენტი, რა ვიცი, მე მგონი ძალიან დიდი მადლობა და ძალიან მიყვარხარ. მეც.